Guli sa sada. იმიტომ რომ მე მე აღარ ჭირდება შემდეგი მაშინ. ჭიხლა, ჩემალანეს. თათი. ცათხარ. ნერვიულო. ძალიან, მაგრამ გამოვალ ფერისი სტატუსი 1 2 3 4. მე ჩემი მომის მინე. მეცყელა. როგორ აგი? შოთი დოლი, შოთი სადა? შოთი დოლი სადგანში. არა შე. ბიჭო, პარკში როა, მანდა. ისინი ვერა და ისინი კი. ლეონჩი, წელში მოუჭირე ხამა ზემოთაც. იუ, ჯორჯი. თაც кайнет. Опять карга. Хе, моди таба ჩემთან ერთად.